არ გააფრინო დრონი, სანამ ამ ვიდეოს არ უყურებ. დრონი უსაფრთხოდ მოვათავსე თუ არა, შევეცადე გავირკვიო დრონი ნამდვილად მემორჩილება თუ არა. ხუთი რამ რაც უნდა იცოდე სანამ დრონს გააფრენ. პირველი, ბატარეა. დრონიც და პულტიც მინიმუმ 50%-ზე უნდა იყოს მეგობრებო. პროპელერებს დაზიანება არ უნდა ქონდეს, ისინი მყარად უნდა იდგეს თავის ადგილას. GPS სიგნალი დაელოდეთ სანამ სრულად დაიჭერს და ისე გაფრინდით. Home point-ი დარწმუნდი რომ სწორად ჩაინიშნა, ანუ შენი ადგილმდებარეობა რუკაზე აუცილებლად სწორად უნდა იყოს მონიშნული. და რაც ყველაზე მთავარია, ქარი და წვიმა. ძლიერი ქარისა და წვიმის შემთხვევაში ვერაფრის დიდებით ვერ გაფრინდება თქვენი დრონი, იმიტომ რომ დაუსველდება მთავარი პლატა და შესაბამისად დაიწვება ან მალე ჩამოგივარდებათ. დამერწმუნეთ, ვინც ტექნიკას უფრთხილდება, ის დიდხანს დაფრინავს. დაჯე, დაჯე ბიძია, დაჯე, ჩქარ არ, ჩქარ არა და წვიმდა. ზუსტად 5 წუთში წვიმამ მოიმატა და მოიმატა. გადავრჩით დასველებას. ძალიან არ დასველებულა, მაგრამ ცოტათი მაინც გადავავლე ფენი.